Сагам шудобиса, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად ჩვენს ეთერში გადაცემა სპორტტაიმია, რომელსაც წარმოგვიდგენთ თბილისში 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Საკმაოდ საინტერესო ამბები ხდება ქართულ ფრენბურთში და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმრებთან ერთად. საქართველოს ფრენბურთის ფედერაციის მოწვევით 16-18 მაისს თბილისში ოფიციალური ვიზიტით ჩამოვიდნენ იმყოფობდნენ ევროპის ფრენბურთის კონფედერაციის პრეზიდენტი ანდრე მეიერი და ვიცე-პრეზიდენტი ჰრონეკი. სწორედ ამ ვიზიტსაც ასახავს ჩვენს მიერ მზადებული რეპორტაჟი. ნახოთ ეს რეპორტაჟი და შემდეგ უკვე გაგაცნობთ სტუმრებს. Ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტთან გამართულ შეხვედრაზე საერთაშორისო ფრენბურთის ფედერაციის წარმომადგენლებმა ის სამუშაო მაკეტები იხილეს, რაც მომავალი ოლიმპიური ფესტივალისთვის თბილისში გაკეთდება. ევროპელი სტუმრები ნანახითა და მიღებული ინფორმაციით სასიამოვნოდ გაკვირებული დარჩნენ. სწორედ ამ შეხვედრაზე გაიჟღერა, რომ ახალგაზრდული ფესტივალი და იქ მიმდინარე ინფრასტრუქტურული მშენებლობები კონკრეტული სპორტის სახეობებისთვისაც დამატებითი სტიმული იქნება. ფრენბურთში კი შესაძლოა თბილისი ევროპის ჩემპიონატის თანამასპინძელის გახდეს. პირველი რა თქმა უნდა ფართომასშტაბიანი ღონისძიება აღნიშნულ ახალ დარბაზებში ჩატარდება თბილისი 2015-ის ფარგლებში და სასიამოვნოა რომ უკვე მოხდება გადაბმა და 2017 წელს უკვე ევროპული ოჯახიდან გადავინაცვლეთ მსოფლიო მასშტაბის ღონისძიებაზე. ევროპის ფრენბურთის ფედერაციის წარმომადგენლები ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტ ლერი ხაბელოვსაც შეხვდნენ. შეხვედრის დროს სპორტის ამ სახეობაში განსახორციელებელ პროექტებზე ისაუბრეს. ვინდორო ჩვენმა გუნდებმა არ გქონდეთ ჩავარდნები და აჩვენონ შედეგები, რაც მაქსიმალურად ეხლა ვერ ვიტყვით ჩვენ ძალიან დიდ წარმატებებს და გახდებიან ჩემპიონები, მაგრამ შედეგები უნდა იყოს ისეთი, რომ არ შევცვლეთ და არ გქონდეს იმის ის, რომ შეგვილო მომზადება, ვერ მომემზადეთ და ეს ნაბიჯები უნდა გადადოთ დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღმოსავლეთ ევროპული ასამბლეა თბილისში გაიმართება. შეხვედრებისას კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ სპორტის ამ სახეობის განვითარება პრიორიტეტულია. სასიამოვნოა, რომ ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის 2015 წელს თბილისში ფრენბურთის თანამედროვე დარბაზი გაიხსნება, რაც მის მაღალ დონეზე ჩატარებას შეუწყობს ხელს. ოლიმპიური კომიტეტიდან სტუმრებმა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში გადაინაცვლეს, სადაც უშუალოდ მინისტრის მოადგილისგან მიიღეს გარანტიები ფრენბურთის განვითარებაში სახელმწიფოს აქტიურ თანამშრომლობაზე. ყოველთა საქმის კურსში არიან, თუ როგორ მიმდინარეობს მზადება 2015-ის ფესტივალთან დაკავშირებით, იმიტომ ეს 9 სპორტის სახეობის ყველა ევროპული ფედერაცია არის აქტიურად ჩართული, როგორც ხელმძღვანელები, ასევე ექსპერტები თავიანთი ფედერაციებიდან და შესაბამისად სასიხარულო არის, რასაკვირველია, მათთვისაც, იმიტომ რომ წერ ქვეყანაში იქნება ახალი სპორტული დარბაზი, ნებისმიერი ყოველი ახალი დარბაზი ეს არის მისასალმებელი. 17 მაისს კი სასტუმრო ვერაპალაში აღმოსავლეთ ევროპის ზონალური ასოციაციის გენერალური ასამბლეა გაიმართა, რომელშიც 11 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობდა. მსჯელობის მთავარ საკითხს კი ფრენბურთის პოპულარიზაცია წარმოადგენდა. სწორედ ამ მხრივ ევროპელი ასოციაციებისთვის საინტერესოა სპორტის ამ სახეობის არეალისა და გეოგრაფიის გაფართოება. მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლოს კი ანტალიაში გადაწყდება, უმასპინძლებს თუ არა საქართველო აზერბაიჯანთან ერთად ქალთა ევროპის ჩემპიონატს. ბერწმუნეთ, თბილისი 2015-ის მაღალ დონეზე ჩატარება მხოლოდ თქვენს ინტერესებში არ შედის, ეს ჩვენი სურვილიცაა. ამიტომ მზადვართ შეძლების დაგვარად მხარშიც დაგიდგეთ. დაინტერესების შემთხვევაში შეგვიძლია ევროპის ფედერაციიდან ტექნიკური პერსონალის გამოგზავნოთ დასახმარებლად. ფრენბურთი განვითარების ახალ ეტაპზე გადადის. ჩვენი სურვილია, რომ რეგიონალურად სპორტის შესახება პოპულარული გახდეს. მით უმეტეს ამ რეგიონს ჰყავს ისეთი ძლიერი საფრენბურთო ქვეყნები, როგორიც პოლონეთი და რუსეთი. ევროპის ჩემპიონატის ჩატარების პერსპექტივა კი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სპორტის ამ სახეობის განვითარებისთვის. ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი კი კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ საკმაოდ გრძელვადიანი სპორტული ღონისძიებაა, რომელიც მონაწილე 9 სპორტის სახეობის განვითარებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. ფრენბურთი 2012 წელს ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე ყველაზე სანახაობრივ შეჯიბრებად დასახელდა. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილის სტუმრებს ფრენბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ირაკლი ჩაჩუა და ფედერაციის გენერალური მდივანი გიორგი ქართველიშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის.
ვიდრე უშუალოდ 2015-ს შევეხებით, ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება აი ვიზიტის მნიშვნელობის შესახებ მოგვითხროთ. ძალიან სერიოზული სტუმრები ყავდა და თან მისასალმებელია ისიც, რომ ფრენბურთში გამოცოცხლება შეინიშნება, დარბაზიც გვექნება და ასე შემდეგ. მადლობს, მადლობს, მადლობს მოწვევისათვის, ასევე მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ესე იგი, თბილისში 16 მაისს შედგა ვიზიტი ევროპის კონფედერაციის პრეზიდენტის ბატონო ანდრე მეიერის და ვიცე-პრეზიდენტის ჰრონეკის. 16 მაისს შედგა შეხვედრები ოლიმპიურ კომიტეტში პრეზიდენტთან, ბატონ ლერი ხაბელოვთან, შემდეგ შედგა შეხვედრა ალეკო ახლედიანთან, პროგრამა 2015-ის ხელმძღვანელთან, საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარესთან და შემდეგ შედგა შეხვედრა სპორტის სამინისტროში, სპორტის ახალგაზრდობის სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში მინისტრის მოადგილესთან, ბატონ თამაზ თევზაძესთან. ესე იგი, ძირითადად საკითხი ამ შემთხვევაში ეხმეებოდა 2015 წელსთან, რა თქმა უნდა, მიმართებაში მზადებას და თუ როგორ მიმდინარეობს შენებლობა იმ დარბაზების, მაგრამ ძირითადად სამინისტროში და ოლიმპიურ კომიტეტში თითქმის გარანტიები აიღეს მათ, რომ შეიძლება 2017 წელს ჩატარდეს ევროპის ჩემპიონატი ფინალი აზერბაიჯანთან ერთად ქალებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრია რანგით, ეს მესამე შეჯიბრია ოლიმპიადაზე და მსოფლიო ჩემპიონატის მერე შემდგომში და ეს უფრო საერთაშორისო კაზე უკვე გამოაჩენს საქართველოს. თუ სამოთხოვნები შესაბამისი იქნება ალბათ. თუ რა გვაყოფილეს, მანამდე რაც გაკეთება, იმაზეა დამოკიდებული ალბათ ეს გადაწყვეტილება. ნუ ეს არ დაწყებულა გუშინ, ეს დაიწყო მაგრამ ამ თემაზე ლაპარაკი აგვისტოში ჩემი ვიზიტის დროს აზერბაიჯანში, როდესაც ვიყავდი ბატონ ანდრე მეიერს შევხვდი, შემდეგ კოპენჰაგენშიც იყო ამაზე საუბრები, ეს იყო წინასწარი მოთხოვნა, ესე რომ აგვისტოთ და შემდგომ უკვე როდესაც დაინახეთ მათ მოთხოვნა და პრიუს მაგას თუ როგორ დამოკიდებულება საქართველოსში სპორტის მიმართ, დახმარების მიმართ, შემდგომ მეორე დღესვე უკვე მოხდა კონკრეტული საუბარი ჩემსა და მათ მიერ, რომ თუ რა კონკრეტული მოქმედებები უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოს მიიღოს ესეთი სერიოზული შეჯიბრება. ასევე 7 მაისს შედგა ევროპის აგმოსორეთ ევროპის ზონალური ასოციაციის შეხვედრა ასამბლეა, მე ევზას მიხტყვი მე, იმიტომ რომ დიდი არის ცოტა დასახელება. ესე იგი ამ ევზას დანიშნულება მთავარი არის, რომ 2014 და 2015 წლის შეჯიბრებების დამტკიცება. ჩვენ კოპენჰაგენში ოქტომბრის თვეში მივიღეთ გადაწყვეტილება ბათუმში აღმოსავლეთ ევროპის ასოციაციის ფინალი ჩატარდეს საპლაჟო ფრენბურთში. ეს არის ფრიად სერიოზული შეჯიბრება იმის და მიხედვით, რომ აქ ათამაშდება ოლიმპიადის სალიცენზიო ქულები, რომელიც მაგალითად რანგით როგორც მახსოვს მე-15-ია ეს შეჯიბრება და ამიტომ სერიოზული ზული მოთამაშეებისა და სერიოზული სპორტსმენების ვიზიტს ველოდებით ჩვენ ამ შეჯიბრებაზე და აღსანიშნავია, რომ ამ შეჯიბრებაზე მონაწილეობას საორგანიზაციო კუთხით მონაწილეობას იღებს ბათუმის მერია, რომელიც გვერდით დაგვიდგა, იქ საპრიზო ფონდი იქნება თუ მოედნების მომზადება იყო, ამას უძღოდა შემდეგ მარტის თვეში ვიზიტი კომისრის, რომელმაც დაათვალიერა და ინსპექტირება გაუკეთა იმ მოედნებს თუ რა სამუშაოები იქნება ჩასატარებელი და შემდგომ უკვე 7 მეტში უკვე დამტკიცდა ესე რომ ბათუმი მიიღებს, ნუ გადაწყვეტილი კი იყო, მაგრამ მაინც დამტკიცდა რომ ბათუმში არის გამიდება შეგვიწყო ხელი, ეგ არის თავი, რაღაც ისეთი თვე არის, როგორც ოქტომბრის დასაწყისია 2-6 ოქტომბერი, მე მგონი როგორც ეს გამიდებია და შეგვიწყო ხელს. ასევე ერთი რაღაც მინდა რომ დავამატო, 2015 წელს ახლა ახალი დარბაზები გვექნება ამ ევზას ასამბლეაზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ 99-99-99 წელს დაბადებული გოგოების 10 გუნდი ჩამოვა და იქნება ამის ჩემპიონატი ჩატარდება თბილისში ნოემბრის თვეში 2015 წელს. ასე რომ სერიოზული გამოცოცხლება, კი, სერიოზული გამოცოცხლება, თუმცა წლების განმავლობაში იყო პრობლემები. რა თქმა უნდა, აგიაროთ, რომ ძალიან ბევრ სახეობაში და კარგია, რომ ეს 2015-ის თამაშები ესეთი ბიძგის მიცემი არის. მისი ჩატარებაც მაღალ დონეზე ძალიან მნიშვნელოვანია. ვიდრე უშუალოდ 2015-ის ზადებაზე გადავალთ, ბატონ გიორგის მინდა კითხო ზოგადად ეროვნულ ჩემპიონატში რა მდგომარეობაა. ნუ ხა მეც ჩემ თავზეც ვიღებ პასუხისგებლობას იმის გამო, რომ ძალიან ფართოდ არ შეგხვდებოდა წლების განმავლობაში ფრენბურთი ალბათ, თუმცა თქვენი მხრიდანაც მეტი აქტიურობა არის ალბათ საჭირო. და რა მდგომარეობაა დღეს ეროვნულ ჩემპიონატში და ზოგადად ბავშვები თუ არიან და მწვრთნელების გადამზადების კუთხითაც ვთქვათ, რა მდგომარეობა გვაქვს?
ქლიანობაში რომ გითხრათ. მადლობა მოგახსენეთ სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმები თქვენ მაყურებელს. რაც შეეხება საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატს, მოგახსენებთ. როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში, წლევანდელ ჩემპიონატში გაიზარდა ტურების და თამაშების რაოდენობა. რაც ხელს უწყობს თავისთავად ამ სპორტის განვითარებას. რამდენ წრეს ტარდება? კერძოდ მამაკაცებში ჩატარდა 4 წრე და შემდეგ ფინალური ეტაპი, ქალებში ჩატარდა 3 წრე, შემდეგ ფინალური ეტაპი. ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. რაოდენობა? რაოდენობა სადღაც 16 თამაში გუნდს. ეს თავისთავად საკმარისი არ არის და მომავალ წლებში შევეცდებით, რომ ეს რაოდენობა თავისთავად გავზარდოთ, რომ რათა გუნდებმა მიიღონ სათანადო სათამაშო გამოცდილება. აქვე მინდა აღვნიშნო, წლევანდელ წელს საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში ღებულობდნენ უცხოელები, ანუ ლეგიონერები მონაწილეობას, კერძოდ ბათუმის გუნდში. და რამოდენიმე სხვადასხვა გუნდების ხელმძღვანელობამ გამოთქვა სურვილი, რომ ეტაპობრივად ჩამოიყვანონ ეს ლეგიონერები და ეს თავისთავად კიდე ხელ შეუწყობს ჩვენი სპორტის განვითარებას. და აი და ამ დროს არის დაფინანსება საჭირო, ხო? სხვა ლეგიონერები უფრო მეტ ხელფასს იღებენ და მაგალი დონესაც არიან შესაბამისად, ამიტომ ჩამოყავს. თქვათ კლუბები რო საკუთარ ბალანსზე არიან, კერძო კლუბებია თუ თქვათ სახელმწიფოს დაფინანსებაზე არიან. რამოდენიმე კლუბი არის თქვათ კერძო, მაგრამ უმეტესწილად მაინც მუნიციპალიტეტებზე არის დამოკიდებული გუნდები, ესე რომ თქვათ. და ბავშვებში რა მდგომარეობაა, ესეც რო გითხრათ? ბავშვებში აქვე მინდა გითხრათ, რომ უკვე ვატარებთ 2 წელია ასაკობრივ ჩემპიონატებს სხვადასხვა ასაკებში. კერძოდ აი ეს 90 აი ოლიმპიადის ასაკის ბავშვებს შორის უკვე ჩატარებულია და ივნისის თვეში ვგეგმავთ 2001 წელს დაბადებულ ბავშვებში ჩავატაროთ აღნიშნული საქართველოს ჩემპიონატი. ანუ სურვილები მიყვანისა ფრენბურთზე ბავშვები სრულები არიან. ძალიან ბევრი არიან. და არა გაქვთ ადგილები რომ ყველა დააკმაყოფილოთ. აკმაყოფილოთ. აკა ეზეული დარბაზი ჩვენ მოხდეს იმის საშუალებას რომ განთავისუფლდეთ ეს დარბაზი რომელიც არსებობს კიევსკის შესაძლებელი ნაკრებები ვარჯიშობენ და უფრო ბავშვი ახლა ის კალაკის ცენტრი და პატარა ბავშვებისთვის უფრო ხელმისაწვდომია მშობლებისთვის რომ მიყვანოს მისაყვანა და ახლა იქ უფრო პროფესიონალური ის იქნება ნაკრებები კალაკის ნაკრები იქნება ეს საქართველოს ნაკრები იქნება საკუთრივი ნაკრებები იქნება კიევსკის დარბაზი ამოისუნთქეს იმიტომ რომ ყველა ვიცი ყველა კიევსკის დარბაზს ამოსდა გეტაფებით ნამდვილად იმიტომ რომ ხელა ბაზა, ნუ ფაქტიურად შეუძლებელია დარბაში ვერ მიაქცევ ყურადღებას, მაგრამ როდესაც არის 40 ბავშვი იქ, რაღაც რაოდენობა არის 24-26 ბავშვი, მეტი არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მიიღებს ის იმას, იმ შედეგს, რაც წნერს უნდა. აი წნერებზე რადგან ახსენებს, წნერებზე ვისაუბროთ. რაკეტებო თქვა თემისთვის, რომ ახალგაზრდა წნერებს ახალისება და კვალიფიკაციის ამაღლება და ასე შემდეგ. ან კვალიფიკაციის ამაღლებასთან დაკავშირებით მე მინდა მოგახსენოთ, რომ სექტემბრის თვეში ჩატარდება ახა გადამზადების კურსები და გადამზადებასთან ერთად უკვე მეორე საფეხური ენიჭება, პირველი საფეხური ჩვენ გავიერეთ ახლა 2 წლის წინ და მეორე საფეხური მიენიჭება მწვრთნელებს, არსებულ მწვრთნელებს. ეს გაძლევს უფლებას მეორე საფეხური მაგალითად იყო საერთაშორისო დონის, საერთაშორისო ამას გაძლევს მსოფლიო ფედერაციის ფრენბურთის ფედერაციის სერტიფიკატი ასე ვთქვათ, ლიცენზია. და სულ არის სამი საფეხური და ესე იგი მეორე საფეხური რო გაქვს და უნები რომ მესამე საფეხურზე მეწავოს შეგიძლია ყველა გუნდში წახვიდე, მაგრამ ჩვენ სასასრულად არა გვაქვს საქმე, აფშირდება სპეციალისტები, გახსენებ და რა ვიცი, სულ ახალგაზრდა თაობა მინდა რომ დაინტერესდეს ამითი, იმიტომ რომ ნაკრებებში მონაწილე ეს პილები რომლებიც ძალებებენ უკვე, მათ უკვე ვასაკმებთ და მოგყავს და უკვე მათი წვრთნელობა რომ თანამედროვე ფრენბურთი და მშობლების გასაგონოთ კიდევ ერთხელ ფიზიკური განვითარებისთვის ერთ-ერთი იდეალური სპორტის სახეობა ალბათ. არ ვიცი ტელევიზორს თუ უკვე და ფრენბურთს შეხედავენ. ასაბარო, როგორ არ უყურებ? თვანათლი ჩანს ეს. ხათატუნებს განსაკუთრებით უყურებ. ხათატუნებს კი ბატონო ტანზე და იმაზე. ვარა, ისე რაღაც შორის დონე ძალიან გაზრდილია ფიზიკური მზადების კუთხით უკვე იგზნობას. ეკრანიდანაც კი იგზნობა თუ რა ფიზიკურ მომზადებაზეა ლაპარაკი. ეს ცალკე სამუშაო თემაა ალბათ. ცალკე სამუშაო ფიზიკური მომზადება და იქ ესაც უცხოელად ნახტომ იმდროს. იმიტომ რომ ისეთი დინამიკა, ისეთი გაზრდილია ფრენბურში, მაგალითად ხუთ პარტიას, როდესაც თამაშობ, თამაში მიმდინარეობს 2 საათი და 20 წუთი, 2 საათი ნახევარი და ეხლა იქ დინამიკა გაზრდილია, იქ არ შეიძლება მაგალითად აი ერთი მომენტის აი გაჩერების საშუალება არ აქვს და ეს რა თქმა უნდა ფიზიკური მონაცემები
მოგზაურობის. Там ძალიან ხშირად თავდება სამედური ბოლოს, რეგიონად გათანაბრდა, ზოგადად დონე ევროპაში. როგორ არის ეს ის თქვენ მწვრთნელები ძაიციან, ისინი თავებენ ამზადებენ გუნდს მეორე სეტისათვის, შეიძლება გუნდმა წავიდეს 25-9 და მეორე პარტია მეორე სეტი მოიგოს 25-16, იმიტომ რომ არის ესეთ შემთხვევები, არ წავიდა, კარგით ბოლო ქულებზე წავა ეკა თამაში, რომელიც შემდეგ პარტიაში გადავიდეს და ესეთი და ბევრი ნიუანსები, ფსიქოლოგია, ფსიქოლოგია და კარგით, ახლა გადავიდეთ 2015-ის თამაშებზე. საქართველოსში იმართება და რა ვიცი, უნდა კონდეს თუ არა იმედი საპრეზო ადგილებისთვის ბრძოლაში. მაინც ხო ის ეს კითხები ყოველთვის არის. Ну, ეხლა მე წინა გადაცემაში როდესაც ვიყავ მოწვეული, ახლა ეს აგვნიშნე მაში როდესაც ეთამაშები რუსეთს და პოლონეთს, ესენი არიან გრანდები, მძიმეები დღეს. მითუმეტეს ასაკობრივში და ну, არ გამოიჩინა ჩვენმა გუნდებმა, მაგალითად ჩვენმა პირველმა გუნდმა, გოგონათა გუნდმა 25-19 წააგეს პირველი სეტი, ასე რომ იყო ისა როდესაც იყო მაგალითად დიახ 18-15 რაღაცა ასეთი ანგარიშ ცოტა დაიძაბა კიდევა წუთ შეცვლებაც აიღო რუსეთის ენერგიის ნაკრებმა და აი როგორ არის იცით აი ფსიქოლოგია ძალიან ბერს თამაშობს ფსიქოლოგიური მომენტი და ის რომ მათ ბევრი თამაში უნდა და ისინი თამაშობენ 12 წლიდან ესე და ისინი თამაშობენ ძალიან ბევრ ტურნირებს ასევე ჩვენ სახელმწიფო გვაფეთი ფინანსებს ხდება ტურნირების შერჩევა იმიტომ რომ ტურნირები როდესაც ხდება ახლა შაშანელი გამოცდილები და ახლა ვიყავ ჩვენ თუნდაც კარგი გუნდები იყო მაგალითად ვეთამაშებ არა ის იყო ისეთი გუნდები რომ მეთან თამაში ჩვენ არაფერს არ გვარგებს იმათ კი არგებს მაგრამ ჩვენ არ გვარგებს და ამიტომ მიმდინარეობს შერჩევები ამ ტურნირებში და მთავარი არის ეს 2019 წელს საქართველოს ევროპის ფინალური ასოციაციის ჩემპიონატი რომელიც ტარდება უკრაინაში უნდა ჩატარებული იყოს მაგრამ ბელორუსიაში გადაიტანეს ბიჭები და ლატვიაში ჩატარდება გოგონა იმიტომ რომ ამაზე სერიოზული ტურნირი ჩვენ არ აგვაქვს ამისათვის რა ბატონ გიორგი და ვიკითხე თქვენ მოგმართოთ ყველა სახეობაში როცა სტუმრები ყავს, საუბრობთ რომ ეროვნული ჩემპიონატი არის, უნდა ფეხზე დადგეს, ასე ვთქვათ. სამომავლო გეგმები რა გაქვთ, ვთქვათ, კი სეზონისთვის შესაძლებელია გუნდების რაოდენობის გაზრდა, თუ მაგის რესურსი დღეისთვის არ არსებობს. რაც შეეხება გუნდების გაზრდას, მამაკაცებში წელს გავზარდეთ, ანუ 6 გუნდი იყო აქამდე და ეხა უკვე 8 გუნდია. მამაკაცებში არ ამგონია რომ გავზარდოთ პირიქით გვინდა რომ პირველი ლიგა გავაძლიეროთ, სადაც 6 გუნდი ღებულობდა მონაწილეობას წელს და ალბათ მომდევნო წელს 8-10 გუნდამდე რომ ავწიოთ. ანუ არის ესე იგი მაგის რესურსი. ქალებში კიდე პირიქით წელს დაარსდა პირველი ლიგა, სადაც მონაწილეობა მიიღო 6-მა გუნდმა და სათანადოდ ნელ-ნელა ეტაპობრივად ეს გუნდებიც როცა წამოიწევა თავისთავად გაიზრდება რაოდენობა. ეს ქვეყანა რო თქვა ოც გუნდიანი ჩემპიონატზე ქონდეს პრეტენზია ფრენბურთშიც კი არა თუ თქვა ფრენბურთში. 8 გუნდი ალბათ აი ეს საკმარისია ნამდვილად უბრალოდ მაგათი დონე იქნება მერე ასამაღლებელი სათანადო დონე. Ну მაგას უკვე კონკურენციას მოიტანს და იმ ლეგიონერები თუ ჩამოვლენ ალბათ ეგეც ძალიან წინ გადადგმულა ბიჭი. Ну როგორ იყო ახლა ეს სიტუაციიდან გამომდინარე გამოვიდა ჩვენ რომ ჩამოგვაკალებია ეს ლიგები იმიტომ რომ არ შეიძლება რომ მაგალითად 6 გუნდი ძლიერი იყოს და დანარჩენი 8 გუნდი და ასე მოხდა. ახლა ლეგიონერებს რაც შეეხება, ლეგიონერები ესენი არიან ძირითადად მოყვარულები. ახლა ცოტა რთულია ლეგიონერების შემოყვანა ჩვენი კლუბებისათვის, იმიტომ რომ ხელა გადასახადები და ესენი არიან მოყვარულები და საქართველოს ფედერაციამ ასე თქვა და დაქუჭა თვალი არაფერს არ ეთქოს იმისათვის, როგორ შემოვიდნენ ეს ლეგიონერები, რომლებსაც დანებებული აქვს, მაგრამ ახალი დანებებული არიან ისინი თავიანთი ფედერაციების რეგისტრაციაში. თან გამოცდილ ხალხს გადაბარახი, რა სხვადასხვა თავარი. გამოცდილ ხო უკრაინელები იყვნენ და ამან თამაში ისე დაიძაბა, მაგალითად თბილისის სულ ჩემპიონი იყო და იგებდა პარტიას ესეც არაგებდა 3-1 მაგალითად ესეთი ცოტა კარგი კარგი საკურებელი თამაში იყო. აა სწორნაბიჯი აბსოლუტურად. პირიქით მაგაში მაგას უნდა მივესალმოთ ამ ეტაპზე. ნუ აი შეიძლება წყალბურთში ეგ მაგალითები გვაქვს ხო? სადამდე ავიდა გუნდი იგივე ფრენბურთში და რა ვიცი სხვა სახეობებში კალბურთში სკოს რეგიონერები პირიქით რაც კარგად გამოიყენებს ამ სიტუაციას. ალბათ ჩვენთვის კარგი უკეთესი იქნება. და ბავშვები შეხედავენ იმათ როგორ თამაშობენ ისინი და რა თქმა უნდა წინსვლა ისინი იქნება ფრენბურთში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ბევრი დრო გვაქვს და კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. რა თქმა უნდა. კარგია რომ ესეთი სასიკეთო ძრებია ქართულ ფრენბურთში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ფრენბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და გენერალური მდივანი ირაკლი ჩაჩუა და გიორგი ქართველიშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. მეორე ნაწილში გადაცემისა ასევე სათამაშო სახეობა კალადბურთის შესახებ ვისაუბრებთ. სუპერლიგის დირექტორი გიორგი ზაბახიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოახლოებული სუპერფინალების შესახებ ვისაუბრებთ. სეზონი საკმაოდ წარმატებულია საქართველოს კალადბურთში. დაგოდოთ.
გვეკლაუყურებთ სპორტTime-ს და მეორე ნაწილში როგორც მოგახსენეთ, ვისაუბრებთ ქართული კალათბურთის შესახებ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ სუპერლიგის დირექტორი გიორგი ზაბახიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის. გიორგი, როგორც იცით, სუპერფინალები მოახლოვდა. გუნდები დინამო და ქუთაისი გაითამაშებენ საქართველოს ჩემპიონის ტიტულს. ხვალ დაიწყება ფინალი 20-21-24 და საჭიროების შემთხვევაში 25-27 მაისი. ქუთაისს თასი აქვს მოგებული და თუ მოიგო ქუთაისელები დუბში ასრულებენ. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ჩვენს მიერ მზადებული რეპორტაჟი, როგორ ემზადებიან კლუბები ამ გადამწყვეტი ბრძოლებისთვის. სუპერლიგის ფინალისტვის ემზადება თბილისის დინამო. ნახევარფინალურ სერიაში დინამომ ბათუმის საკალათბურთო გუნდი პრობლემების გარეშე დაამარცხა. სერიის პირველი შეხვედრა ირაკლი ხოშტარიას გუნდმა 68-57 მოიგო. 27-ქულიანი სხვაობით გაიმარჯვა დინამომ მეორე შეხვედრაში 96-69. 11-ქულიანი სხვაობა 70-59 დაფიქსირდა სერიის მესამე გადამწყვეტ შეხვედრაში. ბოლო თამაშიდან თითქმის ერთი კვირა ჰქონდა მოსამზადებელი, ამიტომ ეხა აქ არა მარტო ფიზიკური და ტაქტიკური კონდიციები, არამედ ფსიქოლოგიური მდგომარეობა მთავარი არის. ფიქრობ ნორმალურად არის გუნდი. რა შევძელით და როგორ ავართ, პრინციპში გამოჩდება. ფინალში ვინც გადის, ყველა ფიქროს მოგებისთვის. ასე ვარ ჩვენც, ამიტომ ეცდებით მაქსიმალურად ავიხარჯოთ და მივახციოთ იმ შედეგს, რისთვისაც შევიკრიბეთ ჩვენ წლევანდელი სეზონი მოყოლებაში. ფინალური სერიისთვის დინამოელები საგანგებო რეჟიმში ემზადებიან გუნდში საბრძოლო განწყობა. გიორგი გამყრელიძის განცხადებით წარმატებას ის გუნდი მოიპოვებს, რომელიც ნაკლებ შეცდომას დაუშვებს. მნიშვნელოვანია მოთამაშეების ფსიქოლოგიური მდგომარეობაც. ჩვენი თამაში გვაქვს, როგორც საცვლაში, ისე თავდასხმაში და ყველანაირად ვართ მობილიზებული, რომ ყველა თამაში კარგად ჩავატაროთ. ანუ ატმოსფერო საკმაოდ კარგია. რა თქმა უნდა, ატმოსფერო კარგია, არავინ არ არის ტრავირებული, სოსო ლეჟავა არის ტრავირებული, უბრალოდ და ნუ ყველანაირად ვეცდებით, როგორც ფსიქოლოგიურად და ისე ფიზიკურად, ზათავართ, ადვილი არ იქნება რა თქმა უნდა, ომი გველის წინ და ამომისთვის ბრძათავართ. საფეხბურთო ჩემპიონატი მოიგო თბილისის დინამოს. რა თქმა უნდა, ყველანაირად ვეცდებით, რომ ჩვენ გავიმეორო, ადვილი არ იქნება, მაგრამ შესაძლებელია და ეს უნდა გავაკეთოთ. We do everything. ყოველ ჩვენთანაც გათვითცნობიერებული აქვს თუ რა დევს სასტორზე. ჩვენ პროფესიონალები ვართ, შესაბამისად მოტივაციაზე საუბარი ზედმეტია. პირდებით გულშემატკივართ, რომ მაქსიმუმს გავიღებთ ტიტულის მოსაპოვებლად. დასაკვირველია უმძიმესი სერია გველის. ქუთაისის გუნდი მაღალი დონის კალათბურთელებით არის დაკომპლექტებული. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ გულშემატკივარი და უვიწყარ სანახაობას იხილავ. დინამოს ფინალში ქუთაისი 2010-ის საკალათბურთო გუნდი დაუპირისპირდება. დინამო ბათუმის შეხვედრისგან რადიკალურად განსხვავებულად წარიმართა ქუთაისისა და არმიის ნახევარფინალური სერია. პირველი შეხვედრა არმიის გამარჯვებით 73-72 დასრულდა. სერიის მეორე თამაში ქუთაისის გუნდის უპირატესობით წარიმართა, საბოლოოდ 80-66. 84-80 დაამარცხა არმიამ მეტოქე სერიის მესამე შეხვედრაში. ქუთაისის კალათბურთელებმა ანგარიში მეოთხე მატჩი გაათანაბრეს 82-79. გამარჯვებულის გამოსავლენად მეხუთე შეხვედრის ჩატარება გახდა საჭირო. გადამწყვეტ დაპირისპირებაში ქუთაისის გუნდმა 91-91 გაიმარჯვა. ბევრი პლუსითა დინამო, თუნდაც იმ შემადგენლობით, რომ მოასწრო მოთამაშეების რეაბილიტაცია, რაც სამწუხაროდ ჩვენთან არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან აი ნამდვილად მადლობელი ვარ ყველა იმ მოთამაშეს, ვინ დღეს აი უკანასკნელი გამძლეობით იდგა მოედანზე. ვეცდებით ფინალში ვასიამოვნოთ ჩვენი მაყურებელი შეძლებს და გვაღებს. დინამიური და დაძაბული გამოდგა სერიის გადამწყვეტი მატჩი. გამარჯვების მოპოვება ორივე გუნდს შეეძლო, თუმცა ლევან ცეკვავას და ცენტრალური თავდამსხმელის აკაკი დვალიშვილის შესანიშნავი თამაშის წყალობით გამარჯვება ქუთაისის გუნდმა მოიპოვა. ცეკვავამ და დვალიშვილმა ჯამში 84 ქულა შეძინეს საკუთარ გუნდს. დვალიშვილმა აღნიშნულ ქულებს 17 მოხსნა შემატა და ორმაგი დუბლის ავტორი გახდა. სული აღმოჩნდა ფინალში გასვლა. ყველას მოგვეხსენებათ, მეათე თამაში თამაშობთ უკვე სოხუმთანაც, ახლა არმიასთანაც და გუნდი ძალიან გადაღლილია, მაგრამ დინამოს არანაკლებ ბრძოლას გაუმართავთ ფინალში ჩემპიონობისთვის. ჩვენ გულშემატკივარს პირდებით, რომ ფინალისტის ჩემპიონობისთვის ბრძოლა იქნება აუცილებლად და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩემპიონები გავხდეთ. ყველასთვის მნიშვნელოვანია ხო ჩემპიონობა და ქუთაისისთვისაც რა ორმაგად მნიშვნელოვანია ეს გამარჯვება, თუ მივახწეს და გვექნება ეს ბედნიერება და რა ვიცი, ვეცდებით, რომ ეს დაღლილობა ყველაფერი მაქსიმალურად არ აი რა ისახოს თამაყვევი მომდენო თამაშებზე და ასე ისევ აი ესეთი მობილიზებულები გავალთ თამაშზე, როგორც არმიასთან გამოვედით.
ქუთაისი არსებობის განმავლობაში პირველად გავიდა საქართველოს ჩემპიონატის ფინალში. ეროვნული ჩემპიონატის მოგების შემთხვევაში ქუთაისი მიმდინარე სეზონში დუბს გაიფორმებს. მალხაზ კოხრეიძის გუნდი საქართველოს თასის გათამაშების გამარჯვებულია. სუპერლიგის ფინალური სერიის პირველი შეხვედრა თბილისის სპორტის სასახლეში 20 მაისს გაიმართება. აი ესეთ სიტუაცია ფინალის წინ. ყველა წინაპირობა იმის, რომ ძალიან საინტერესო ფინალი იხილოს გულშემატკივარმა, არავინ არ იცის რამდენი თამაში დაჭირდება, შეიძლება ხუთიც კი დაჭირდეს. ნახოთ. ყოველ შემთხვევაში ამ თემებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან გიორგი ზაბახიძე, სუპერლიგის დირექტორი. გიორგი, ვიდრე დავიწყებთ საუბარს უშუალოდ მიმდინარე სეზონზე და შევაჯამებთ ერთგვარად, დღეს 45 წელი შეუსრულდებოდა საქართველოს კონფედერაციის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტს ტრაგიკულად გარდაცვლილ დუდუ დადიანს და მისი აი ეს თარიღი აღინიშნება სპორტის სასახლეში, აღინიშნა დღეს. ნახა ჩვენ მატელემაყურებელმა ალბათ საინფორმაციოებში ეს თამაში, მისმა მეგობრებმა ითამაშეს და ეს დღეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ვინაიდან დუდუ დადიანს ძალიან ბევრი რამ გაკეთებული და ის რაც ახლა ხდება, თქვა ნაკრების წამოწევა და ეს სულ ოცნებად ჰქონდა ამ ადამიანს. კეთახმები დიმა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და საერთოდ სპორტულ გუნდს, ესე რომ ვთქვა, რუსთავი ორის მაქსიმალურად ყოველთვის ყველა კალათბურთის ღონისძიებას და იმ ესე რომ ვთქვა, ტურნირები არის თუ სხვადასხვა თემები, ყოველთვის მაქსიმალურად დროს გვითმობთ და ამაზე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ მთლიანად თქვენ გუნდს. მივესალმების მენელს, ტელემაყურებელს, რა თქმა უნდა, და მინდა გითხრათ, რომ მართლაც რო დუდუ დადიანი წელ 45 წელი შეუსრულდებოდა, რაც ყველაზე მთავარია, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ დუდუ დადიანი ვიცე-პრეზიდენტი რო გახდა კალათბურთის ფედერაციის, საკმაოდ დიდი მოკლე დროში, საკმაოდ დიდი, ესე ვთქვა, ნაბიჯები გადადგა ფედერაციამ, ის სისტემები, რომელიც ჩამოყალიბდა, ზუსტად იმ პერიოდში დაიწყო ეს ყველაფერი და მართლაც რო ნატრა იყო დუდუსი, რომ ეროვნული ნაკრები უკვე გვენახა ესეთ დონეზე, რაც დღეს არის. დღეს უკვე არენაში შეიკრიბა დუდუ დადიანის მეგობრები, ყველანი, ყველა დამსახურებული კალათბურთელი, ყველა ის ადამიანი, ვინც როგორც თამაშობდა, ასევე მუშაობდა დუდუსთან და საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა მოგვიდა, კარგად ითამაშეს და რაც თავარია, ოჯახი ესწრებოდა და ეს ყველაფერი უკვე იმედია, რომ ის ბავშვები ნახავენ და ამ ისტორიას უფრო გაიგებენ, ვინ იყო დუდუ დადიანი. მართლაც კარგი გადაწყვეტილება იყო დღეს ამის გაკეთება და დუდუს კიდევ ერთხელ გახსენება. ეხლა რაც შეეხება უკვე უშუალოდ ვიდრე სუპერფინალებზე ვისაუბრებთ, აი ორ გუნდზე, რომელიც გავიდა, სეზონს როგორ შეაჯამებდით, რეგულარულ სეზონს და პლეიოფებს იმ ეტაპს რა გაიარა, რა ხარვეზები დაინახეთ თუ დაინახეთ? ხარვეზები რა თქმა უნდა ყოველთვის არის. სეზონს ნამდვილად არ ველოდით, რომ ესე დაიძაბებოდა, პლეიოფამდეც, ესე რომ ვთქვათ, რეგულარულ ჩემპიონატამდეც, რეგულარული ჩემპიონატის დროს ესე თამაშები, არც ერთი გუნდი არ იყო დაუმარცხებელი. საკმაოდ საინტერესო ჩაიარა, როგორც თასის, ესე რომ ვთქვათ, ახალი ფორმატით ჩატარდა თასის გათამაშება, იგივე ქორქია საკანელიძის მემორიალი. ამ ყველაფერმა, ნუ უკვე დაგვანახა, რომ პლეიოფში უკვე ველოდებოდით დაძაბულ მატჩებს და მართლაც რომ პლეიოფში მეოთხე ფინალიდან უკვე დაწყებული ტურში, ესე რომ ვთქვათ, იყო, ვერავინ ვერ იტყოდა სიტყვაზე ნახევარფინალში ვინ გავიდოდა და ნახევარფინალურ მამაჩებმა, ეხა ქუთაისი არმიის თამაშმა საერთოდ მოლოდინი მთლიანად შეცვალა ხალხის არელოდა და მეხუთე თამაში დაინიშნა და საკმაოდ საინტერესოდ ჩატარდა. იყო დაძაბულობა, იყო გულშემატკივრობის ზედმეტად აქტიურობა, იყო მოთამაშეების, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოყვება პლეიოფებს, იმიტომ რომ მთელი სეზონის მანძილზე გუნდები ემზადებიან, რომ პლეიოფისთვის, ესე ვთქვათ, მზად იყვნენ და მაქსიმალური ლამაზი თამაშია ჩვენონ და შედეგზე ორიენტირებული. რეგულარულ ჩემპიონატში გამოვყობდი, რომ სოხუმის კლუბი, რომელიც ფაქტიურად ყველანაირად ვეღარ უნდა ეთამაშა, მოედანზეც არ უნდა გასულიყო, საკმაოდ გმირულად, ესე ვთქვათ, მოიქცა მოთამაშე მთლიანად კლუბის ხელმძღვანელობა და ითამაშეს ბოლომდე, სეზონი დაასრულეს. ბიჭებმა საერთოდ ხელფასიც არ აუღიათ და პლუს ამას მემორიალიც, ანუ გამარჯვებულებიც გახდნენ და თასის ფინალშიც გავიდნენ და საინტერესოა, ქუთაისი თუ გახდა ჩემპიონი, სუპერთას ითამაშებს ქუთაისი და სოხუმი. აი ესეთი სიტუაცია შეიძლება შეიქმნას, რომელიც გუნდი იყო ფაქტიურად. გიორგი, მაგრამ აი სოხუმის პრობლემები ახსენეთ თქვენ და ამას რა შევეხოთ, არ შეიძლება. მანდ რაც მოხდა ვიცით, იმიტომ რომ საინფორმაციოებში ჩუქდებოდა ეს თემა.
როგორ შეიძლება დაზღვეული ვიყოთ აი მომავალში ესეთ რაღაცეებისგან თქვა რამე ბერკეტები არ ეგეფიქრიათ იმიტომ რომ ეს თქვენი ზაფიქრალია პრინციპში რა თქმა უნდა ფედერაცია ყოველთვის მაქსიმალურ დიდ ყურადღებას აქცევს დებულებას სეზონის წინ ჩვენ ყოველთვის ვიკრიბებით გუნდებთან ერთად დებულების ყველა იმ დეტალს გავივლით რომ კლუბს მაქსიმალურად ესე ვთქვა შეუწყოთ ხელი რომ როგორც განვითარდეს და იგივე იმ სეზონის მანძილზე მოემზადოს და თუ დაფინანსება უფრო მეტი მოიპოვა რომ ევრო ჩელენჯზე გავიდეს დებულება ამის მიხედვით ლაგდება ხოლო რაც შეეხება კლუბის მენეჯმენტს ანალოგიურად როგორც დებულებაში სხვა დახმარება ეს წერილებია ეს კონსულტაციებია ჩვენ მაქსიმალურად ყოველთვის ვეხმარებით ყველა კლუბს უბრალოდ ერთი პრინციპი რაც არის რომ ფედერაცია კლუბის სისტემაში და მენეჯმენტში თუ ჩაერევა ეს საკმაოდ უკუსლას მისცემს ლიანდ კალბურთის განვითარებას ამ ხრივ იგივე სოხუმის კლუბზე ბატონ მიხეილ გაბრიჩიძე ყველაფერს აკეთებდა რომ იქნებ რამენაირად დაფინანსება რაღაც მინიმალური მაინც ბიჭებს ანუ ანაზღაურება ქონიყოთ იმ თელი სეზონის მანძილზე რაც ქონდათ და ნუ ფიზიკურად უკვე ძალიან დიდი თანხა არის და როგორც ისეთ კალბურთ ფედერაციას 2 მილიონი ნახევარი აქვს სახელმწიფოდან დაფინანსება ხოლო დამატებით სპონსორებიდან და სამონაწილეო თანხიდან ეს 3.300.000 არ ცდება ნუ 400.000 უ თანხა იურიდიულადაც არ არის ალბათ გამართლებული ხო ახლა კლუბის მენეჯმენტი რომელიმე კლუბის დაფინანსება სუპერლიგა და საერთოდ ჩემპიონატები ძლიერები იქნება როცა კლუბი იქნება ძლიერ ჩვენ კიდე კლუბის განვითარებას უნდა მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ანუ სწორი მენეჯმენტი რაც რესურსი აკლია მთლიანად მარტო კალადურს არა ბევრი სპორტის სხვა სახეობას და აი ამ ხრივ თუ უფრო მობილიზება გაკეთება და კლუბის ხელმძღვანელობა როგორც იცით 90% სახელმწიფო აფინანსებს კლუბებს ესეც წინ გადადგმული ნაბიჯი იყო უკვე თავის დროზე და დღეს უკვე მივიღეთ რომ უფრო მეტი მუშაობა უკვე ამ დაფინანსების კონტროლში და იმ მენეჯმენტის დახვეწაში რომ კლუბმა ერთი წლის შედეგზე ორიენტირება არ გააკეთოს არა და აი სტაბილურობის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ისტორია უნდა შექმნეს ჩვენ გვაქვს პრეცედენტები რომ კლუბები ну ერთი დინამო არის ფაქტიურად და ну სოხუმიც რომელიც არ დაიშალა და წელს უკვე სოხუმის დაშლაც ნახეთ ფაქტიურად და დანარჩენი კლუბი რომელიც ისტორია შექმნეს სუპერლიგის ეროვნულ ჩემპიონატსა ვითა და თესეუს ხები ყველა დაიშალა იმიტომ რომ არ ქონდათ საწყისი ანუ ბაზა ესა ბავშთა სკოლები ინფრასტრუქტურა უფრო მეტი ყურადღება რო დაეთმოთ არა შედეგზე მარტო там клиент ამ კლუბის განვითარებაზე, იმიტომ რომ უცხოეთში კლუბი თუ რაღაც პრობლემები ექნება, კლუბი იყიდება როგორც თავისი ისტორიით, სახელით და კლუბი შენარჩუნდება. მაგას ალბათ გარემოცნა უქმნის პირობებს, მაგრამ და და სახელმწიფომ გადადგა ეს სექტორი რაც გვესმის, ხო ახლა ამდენ ფუზი ხდი 1 წელი, 2 წელი, მე რაღაცა გვეზდება, იქ რაღაცა უნდა იყოს კლიანობაში სისტემურად, რომ აიარსებოს სტაბილური კლუბი. სისტემური ესე რომ ვთქვა მუშაობა, იგივე კალბურთის ფედერაციამ პრეცედენტი შექმნა, რომ საკმაოდ 6 წლის მანძილზე როგორც გახსოვთ ჩვენ B დივიზიონს ვერ ვწდებოდით და ზუსტად იმ ახალგაზრდებით და იმ სწორი მენეჯმენტით რომელიც ეს იგივე ასაკობრივი ნაკრების მომზადებაში აისახება არ არის ორიენტირებული ასაკობრივი ნაკრების შედეგზე ესე რომ ვთქვათ ფედერაცია მთავარია რომ მოთამაშეები ამ პატარა რესურსით რაც საქართველოს გააჩნია მოთამაშეების გავზარდოთ სწორედ სწორი თამაში ვასწავლოთ რაც დეფიციტია სიტყვაზე შიდა ჩემპიონატებში ბავშვებში ის ევროპაა ჩვენო ბავშვებს როგორ სწორედ ვარჯიშობენ სწორედ თამაშობენ და მეორე უკვე ეროვნული ნაკრებისთვის აი ეს თაობათა ცვლა რაც ყოველთვის ბევრ სახელმწიფოს მოსვლია ეს ბევრ წარმატებულ ფედერაციას იგივე ნაკრებს კი და ეს რომ მინიმალურამდე ჩავიყვანოთ და როგორც ხედავთ ბოლო 4 წელია ევროპაზე უკვე ბოლო ორჯერ გავედით ზედიზეთ, ასევე A დივიზიონ, B დივიზიონში გადავედით, იქიდან უკუსლა ეროვნულ ნაკრებს არ ქონია, წელსაც ეროვნული ნაკრები შესარჩევს დარწმუნებული ვარ, რომ გადალახავს და კიდე მესამეჯერ ანუ ქართულ ისტორიას, ქართულ გულშემატკივარს ისევ ამ დიდ გახარებას მიანიჭებს და ვითამაშებთ ევროპის ჩემპიონატზე და ანალოგიური უნდა განხორციელდეს კლუბებში და ჩვენ ყოველთვის ჩვენი კარიერა რო ფედერაციამ როგორც საორგანიზაციო კუთხით იგივე კონსულტაციები ყველა დეტალში ვეხმარებით და დავეხმარებით რა თქმა უნდა. ხანდელ ფინალებზე ვთქვა 20-21-ში არის თბილისში, ძალიან ბევრი გულშემატკივარი მოვა, დარწმუნებული ვარ. როგორ განსაგანგებოთ თუ მოემზადეთ ეხლა მოემზადა სუპერლიგა ამ ფინალებში? რა თქმა უნდა, პირველს ვიტყვი რომ გულშემატკივარს ესე რომ ვთქვა ფან სექტორებს გავმიჯნავთ, დინამოს ფან სექტორი ექნება, რა თქმა უნდა, უბრალოდ მეორე იარუზე იქნებიან ესე რომ ვთქვა ფანები. დაცვა მაქსიმალურად გამკაცრებული იქნება, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ორივე კლუბის გულშემატკივარი ფანები საკმაოდ
ბოლომდე ესე რომ თქვა გუნდს გვერდში უდგანან, ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ მართლაც რომ აი ესეთი პრეცედენტები გულშემატკივრობის გარეშე, ანუ ფანკლუბის გარეშე კლუბები არ ამგონია რომ რაღაც იმ თამაშს ესე რომ თქვა ისეთი ეფექტი ქონდეს, როცა ამათთან ერთად. ამიტომ მაქსიმალურად ვიცით რომ ესე რომ თქვა ქართველები ვართ, ვიცით რომ ემოციური ხალხი ვართ და როგორც გულშემატკივარი გაგვიგებს რომ ჩვენ უფრო მეტ ესე რომ თქვა დაცვის კონტროლი უფრო გამკაცრდება, ასევე მოთამაშეებიც და მთავარია რომ ლამაზი თამაში შედგეს, ლამაზად ჩაიაროს და ნუ გამოიმარჯოს ძლიერმა, იმიტომ რომ დინამოს დიდი ისტორია, ქუთაისმა უკვე შექმნა ისტორია. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ტიტულოვანი ვეტერანი კალათბურთელები ყავს ქუთაისში, ქუთაისიდან დაიწყო ესე რომ თქვა კალათბურთი და წელს უკვე მივედით ამ დღემდე, რომ ქუთაისი უკვე ფინალში არის და უსურებ ორივე გუნდს წარმატებას, დინამომ დაიბრუნოს ესე რომ თქვა ის თავის სახელი და უკვე ისტორია კიდე ახლიდან შექმნას დღევანდელ რეალობაში და ეს ყველაფერი ისევ ქართულ კალათბურთს წარადგენდება და სპორტს. იგეგმება თუ არა რეპორტაჟები? მე ჩვენთან რა არის ეგ ვიცი სამწუხაროდ. აი თავიდან დავიწყეთ ჩვენთან, რომ მადლობა გადაგიხადეთ, იმ რომ ყოველთვის აშუქებთ კალათბურთის ღონისძიებებს. ეს საკმაოდ დიდი პრობლემა არის მარტო კალათბურთის, ასე ვთქვათ, სპორტში არა, ყველა სპორტის სახეობაში. იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ანუ პროექტი ფედერაციამ, ახალი ხელმძღვანელობა რომ მოვიდა ბატონ მიხეილ გაბრიჩიძეს გუნდმა, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ ახალი ინიციატივები, ახალი პროექტები დაანერგა. ერთ-ერთი პროექტია, რომ ყველა თამაში უკვე შემდეგი სეზონიდან ცალკე ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ინტერნეტ ტელევიზია სუპერლიგა TV იქნება, სადაც ლაივ რეპორტაჟები ყველა თამაში იქნება. მაგას ჩვენ აკეთებთ ჩვენი რესურსით. კი, ჩვენი რესურსით, ხოლო რაც შეეხება უფრო ფართო მასშტაბით, რომ გაშუქდეს ეს უკვე ტელევიზიების გარეშე და უფრო მეტი დაფინანსების გარეშე, ჩვენ ამას ვერ უზრუნველყოფთ. მიუხედავად ამისა, დარწმუნებულები ვართ, რომ იგივე ჩვენ ვებგვერდზე სტატისტიკური, ლაივ სტატისტიკური ის რო შედგა, ამან საკმაოდ დიდი ინტერესი მოიტანა და ასე ვთქვა, ყურებადი გახდა უფრო, მიუხედავად რომ ვერ ჩამოდის სიტყვაზე რეგიონიდან თავის გუნდის გულშემატკივარს და ტელეტრანსლაცია არ არის. ლაივ სტატისტიკა ისეთი აქვს FIBA-ს გაკეთებული და ჩვენ FIBA-ს პროექტი გვაქვს ანალოგი გადმოტანილი, რომ ფაქტიურად ყველა ნიუანსი იმ რომელ წამს დაკარგა, ეხა ვისა აქვს ბურთი, ანუ ეს დეტალები არის ასახული და ამან მოგცა საშუალება უკვე რომ ჩვენ ეს გავანვითაროთ და ეს ინტერნეტ, ესე ვთქვა, ტელევიზია შევქნათ. ხვალ ანუ თამაში პირდაპირ რეპორტაჟს ჩვენ ქართველი მაყურებელი ვერ ნახულობს? სამწუხაროდ ნახულობს და ამიტომ გულშემატკივარს თქო რომ მობზანდეს თამაშზე, გულშემატკივარს თავის გუნდს და საკმაოდ ლამაზ და კარგ თამაშს ნახავს და რაც უფრო მეტი გულშემატკივარი იქნება, მოთამაშეები უფრო მეტი мотиваცია ექნება და მეტი ესე რომ ვთქვა ისიც რა ძალა რომ კარგად ითამაშოს. სეზონის კულმინაცია ფინალი ეროვნული ჩემპიონატის კალათბურთში იმ ქვეყნისა, რომლის ნაკრები ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპებზე გადის უკვე. მე მგონი სალაპარაკო არ უნდა იყოს. დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ხალხი მოვა. წარმატებები მინდა გისურვოთ, გიორგი, და წარმატებული მინდა იყოს სეზონის გვირგვინიც აი ეს ფინალები. ნეიტრალური გულშემატკივრისთვის ხუთმატჩიანი სერია ალბათ იდეალური იქნება. ნახოთ, შეიძლება თუ არა, შეიძლება თუ არა გუნდები. ჩვენთვისაც რა თქმა უნდა ხუთმატჩიანი. მეტი იქნება უკეთესია. დიდი მადლობა გიორგი ზაბახიძე, საუბრობდა სპორტTime-ის ეთერში. ჩვენ მომალკვირას შევხვდებით კლავერთმაინც. დღეს სპორტTime-ი ამით დამთავრებულია, ზუსტად ერთი კვირის გემში შევდებით. ნახოთ.